Hey, მეგობრებო, მე ნიკავარ და მოგესალმებით საკარანტინო კონტენტით. ვიდეოს სახელი და გამომდინარე უკვე ბიჯით რაზე უნდა ვილაპარაკო. ეს 20 ultra გამოსვლის დღიდანვე მაქვს და თანაც ჩემ პირადი iPhone-ით ოკოს ვათხოვე. Twins trends Instagram-ს ადევნებთ თვალს გეცუდინებათ, რომ ტელეფონები გავცვალეთ ერთი კვირით და ვიდეო უნდა გადაგვეღო იდეაში მაგაზე. ეგ ერთი კვირა მერე კორონას გამო ერთ თვეზე გადაიწევა და ნუ მოკლედ აქ ვართ. ერთ თვეზე მეტი ალბათ ეს 20 ultra-ს ვიყენებ მთავარ smartphone-ად და მზად ვარ ჩემი მთელი ამ დროის განმავლობაში დაგროვებული შთაბეჭდილებები გაგიზიაროთ. Და მთავარ კითხვაზე გაგცეთ პასუხი. ღირს თუ არა საერთოდ ამ smartphone-ში 4500 ვარის მიცემა. მაშ ასე, დავიწყოთ ინტრო. Galaxy S10 სერიის შემდეგ ვიტყოდი, რომ S20 სერია განვითარების ცოტათი ისეთ უცნაურ გზას დაადგა. გულისხმობ ხაში მესამე სუპერ ფლაგმანის გაჩენას, რაც Galaxy S20 Ultra არის. აი, თუ კი ადრე ქონდა S10, S10 Plus-ი და ხაზის კომპაქტური და შედარებით ხელმისაწვდომი S10i, S20 სერიაში Samsung-მა ამ კომპაქტურის ეკვივალენტი აღარ მოგცა და პირიქით, სტანდარტული და პლუს ზომის გარდა შემოგთავაზა smartphone-ი მაქსიმალისტებისთვის. Da 1400 dollar-იანი ფასი დაადო, რაც smartphone-ების ისტორიაში ფასის მხრივ აი ყველაზე დიდი პიკია. დღეს მონაცემებით S20-ის გაყიდვები Samsung-ის S10 სერიის გაყიდვების 60% შეადგენს. Samsung-ი გაყიდვების დაბალ რიცხვს გლობალურ პანდემიას აბრალებს მიზეზად და ეგეც არის რა თქმა უნდა, მაგრამ მიზეზი ასევე ზედმეტად მაღალი ფასი და ამ ხოლო ფასთან ცოტათი შეუსაბამო ტელეფონია და ამას ჩემი ერთვიანი გამოცდილებით მივხვდი. დავიწყოთ დიზაინით, რომელშიც წინამორბედთან შედარებით ძალიან ბევრი წინსვლაა. მაგალითისთვის ყველაზე ელემენტარული, Samsung-ი მიხვდა, რომ გადმოკეცლი ეკრანი შესაძლოა ლამაზია ვიზუალურად, თუმცა საშინვად არაკომფორტულია პრაქტიკაში. სწორედ ამიტომ S20-ებში იდეალური ბალანსია ეკრანის მოკეცვის. ანუ ის იმდენად მინიმალურადაა მოკეცილი, რომ შემთხვევითი შეხებები გამორიცხულია და არც შუქს ანარეკლი იკეცება გამაღეზიანებლად, როგორც ადრე. ეგ კომფორტულია ყველაფერი კი, მაგრამ რაც არაა კომფორტული, არის ტელეფონის საერთო გაბარიტები. მისი ეკრანი 6.9-ინჩიანი ზომისაა, რაც ყველანაირი Galaxy Note 5-ზე smartphone-ს აღემატება. მართალია, ჩარჩოები უწვრილესია, მაგრამ ტელეფონი რეალურად ძალიან მასიურია. აი, მაგალითისთვის, Max ზომის iPhone-ზე ამ ხელა განსხვავებაა სიმაღლეში. სხვებთან შედარებით S20 Ultra ასევე სქელია და თან ეს გიგანტური კამერის კუზი აქვს, რის გამოც მაგიდაზე იქით-აქეთ ყანყალებს და ხანდახან გამოყენებისას ხელში იჩხირება, თუნდაც თამაშისას ან ვიდეოს რომ უყურებ. თქვენ წარმოიდგინეთ და კამერის კუზი იმხელა, რომ შეგიძლიათ მასზე ტელეფონი ჩამოკიდოთ. გარდა ამისა, კარგი იქნებოდა, რომ შუშა მატი ეფექტის ყოფილი იყო, თორემ ანაბეჭდების სასწაული მაგნიტია. ფერების მხრივაც ძალიან პატარა არჩევანია, შავი და ნაცრისფერი. გონი Note 10-ის მოელვარე ფერზე მთელი საღებავი დახარჯეს და აქ ამოელიათ, არ ვიცი. კიდევ ერთი მინუსი, რაც უნდა აღვნიშნო, შიდა კამერის ყანყალი, ანუ არ ვიცი, გესმით თუ არა ეს. ანუ ყველაზე პატარა აჯანჯღარებაზე კამერის სენსორი ყანყალებს და ეგ საშინვად გამაღიზიანებელია. თავიდან ვიფიქრე, ბრაკი მაქვს მეთქი, მაგრამ ჩემს მეორე S20 Ultra-ზეც იგივე შვება და ნუ ყველა ეგეთია, როგორც გავარკვია. მოკლედ, წელს რაღაც გამიცრუდა იმედები. ჯერ კიდევ თებერვალში პირველივე წამს, რაც ეს ტელეფონი ავიღე ხელში, ეგრევე რაღაცა არაპრემიალურობის გრძნობა დამეუფლა. პატარა S20 და S20 Plus-ეც კი უფრო პრემიალურ გრძნობას მიტოვებენ რატომღაც. კაი, სანამ ისევ მინუსებს დაუბრუნდები, განვიხილოთ ის, რაც მართლა ძალიან მაგარია და ეგაა ეკრანი. არ დავიწყებ ხარ, რომ ეს მსოფლიოში საუკეთესო ეკრანია და ასე შემდეგ, ანუ ეგ ისეთი თემაა, რომ ჩემს გარეშეც ძალიან კარგად იცით. პანელი სუპერ ნათალი და ფერებითაა გაჯერებული, მაგრამ ის ერთი რაღაც, რის გამოც iPhone-ზე დაბრუნება წამებაა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, არის 120Hz-იანი ეკრანი. აი, უბრალოდ ძალიან რთული აღსაწერია, რამდენად კარგია 120Hz-იანი განახლების სიხშირე. ვიდეოზე ეს ეფექტი მხოლოდ slow motion-ის შემთხვევაში ჩანს და ხედავთ კიდეც, რა მხოლოდ შეყონება აქვს სტანდარტულ 60Hz-იან ეკრანს. Scroll აქ ერთი დიდი სიამოვნებაა და იმედი მაქვს Apple-იც მალე შემოგთავაზებს promotion ეკრანს iPhone 12-ზე. კიდევ ერთი რაღაც, რაც მომწონს, არის ელემენტი და smartphone-ი საერთო სიცოცხლის უნარიანობა. თელ დღეს მე უპრობლემოდ მიძლებს 5000 მილიამპერიანი ელემენტი. არადა ზოგადად ძალიან ინტენსიური მომხარებელი ვარ. სწრაფი დამხტვა მომეწონა კიდევ. 5-დან მას 25 ვატიანი ჩარჯერი მოყვება და smartphone-ის დატევნა 0-დან 100-მდე 1 საათში შეუძლია, თუმცა
საკმაოდ საინტერესო რამ რამდენიმე განახლების შემდეგ სტრაფი დამხტვა შენელდა და ანუ ადრე თუ კი ერთ საათს მიწერდა ახლა საათ ნახევარი უნდა. Ну, შეიძლება Samsung-მა ეს გადაწყვეტილება იმისთვის მიიღო, რომ smartphone-ს ზედმეტად მალე არ გაუფუჭდეს ელემენტი Finity-ის. ცოტა წარმადობაზეც მინდა რომ ვილაპარაკო. ესოც უთრა ზუსტად ის ასპექტი, რომელმაც ყველაზე მეტად გამიცრუა იმედები. საქმე იმაშია, რომ ამერიკული ესოცი უთრა, რომელიც Snapdragon 865-ზე მუშაობს, 20%-ით უფრო სწრაფია ვიდრე ევროპაში მომუშავე Exynos 980-ის ვარიანტი. ეგ ყველაფერი კი იმის გამოა, რომ რატომღაც Samsung-მა გადაწყვიტა Exynos-ის ესოცი უთრაში გამოიყენოს წინა წლის Cortex A76 გრაფიკული ბირთვები. მაშინ როცა Snapdragon-ის ვარიანტი უახლეს Cortex A77-ებს იყენებს. სწორედ ამის გამო ამერიკული ესოცები უფრო სწრაფები არიან, უფრო ენერგოეფექტურები და მეტიც უფრო კარგადაც იღებენ ფოტოებს, რადგან კამერა დღესდღეობით პირდაპირ არის დამოკიდებული პროცესორზე. მართალია Snapdragon-იანი ესოცი ultra არ მაქვს ამ ორის წარმადობა რო შევადარო, მაგრამ რაც ამ smartphones ვიყენებ ერთ თვეზე მეტია, საკმაოდ ისეთი ბევრი ნიუანსი აღმოაჩინე წარმადობასთან დაკავშირებით და უფრო მეტწილა თამაშებში, ვიდრე ჩაულებრივ გამოყენებაში. აი, თუნდაც PUBG ultra-ზე მიყენია frame rate-ის გრაფიკაც და თითქოს 60 FPS-ში თამაში არ ერთვება. თოკოს OnePlus 7 Pro-ს რომ მქონდა, სულ მაგით ვთამაშობდი, რადგან იქ ასე თუ ისე სტაბილურად ეჭირა 60 FPS-ზე. რასაც ვერ ვიტყვი ესოცი ultra-ზე. აი მეორე მაგალითი Fortnite-ი. Fortnite ისეთი თამაშია, რომ საერთოდ არ ვთამაშობ, მაგრამ გასატესტად გადმოწერე, რადგან ვიცოდი რომ მაგასაც ჰქონდა 60 FPS-იანი რეჟიმი და ამან ხო საერთოდ გამომაშტერა. 60 FPS-ის დაბლოკვას რომ ვაყანე frame rate-ი მაინც თამაშობს და ხანდახან 30-ზე ქვემოთაც კი ჩადის. აი ამ ტელეფონზე უბრალოდ შუთერების თამაში არარეალურია და რა ვქნა. თავიდან მეთქი, ნუ ჯერ არაა თამაშები განახლებული, იქნება ასევე სისტემური განახლებაც დასჭირდება მეთქი, მაგრამ არა, ორი თვე გავიდა უკვე ამის. თამაშების აპდეითებიც მივიღე და სისტემის 4 განახლებაც და ისევ იგივე სიტუაცია, ანუ არ ვიცი. სხვა მხრივ ტელეფონი ძალიან სწრაფია და მთელ ამ სისტრაფის გამოცდილებას 120 Hz-იანი ეკრანი უმატებს სიჩქარეს. 12 GB-იანი LPDDR5 ოპერატიული და 128 GB-იანი UFS 3.0-ში დამახსიერებაც ძალიან მაგარია. უბრალოდ, ანუ ერთადერთი რაც ჩვენს ბაზარზე ამ ტელეფონს უტეხავს, არის Exynos-ის ჩიპსეტი. ისე ყველაზე უცნაური ისაა, რომ Samsung-მა თავის მშობლიურ კორეაშიც კი Snapdragon-იანი ესოცები ჩაუშვა გაყიდვაში, რის გამოც კორეელი ინჟინრები, რომლებიც Exynos 980 ჩიპსეტის შექმნაზე მუშაობდნენ, თავი შეურაცხყოფილად იგრძნეს. ნუ მეც ვიგრძნობდი სიმართლე რომ გითხრათ, ანუ ფაქტობრივად შრომის წყალში ჩაყრაა Samsung-ის სამშობლოშივე. ანუ რას ფიქრობთ რავი? კაი, მოდი პერფორმანსი აღარ გვინდა და გადავიდეთ კამერაზე. ესოცი ultra-ს მთავარი ფიშკა, ასე ვთქვათ, უდავოდ კამერაა, რომელშიც Samsung-მა ყველაფერი ჩატენა, რაც კი მოაფიქრდებოდა. Ну, სწორედ რის გამოც ამ ხელა კამერის კუზი გვაქვს. 108 მეგაპიქსელიანი კამერა, 100 მაგი მიახლოება და 8K ვიდეო გადაღება. კარგია პროგრესი და წინსვლა უდავოდ, მაგრამ ვფიქრობ, ჯობს კონცენტრირდება არსებული ტექნოლოგიები როგორ მიიყვანოს სრულყოფილებამდე, ვიდრე ეგრევე ახალ ხილს მიახტე და ამით ახალი პრობლემები წარმოქმნა. აი, 108 მეგაპიქსელი რომ ავიღოთ მაგალითად, მაგარია კი, მაგრამ დღემდე არ ვიცი რაში გამოვიყენო. No. გარდა ამისა, smartphone-ს 5-დანვე 12 მეგაპიქსელი აქვს ჩართული და 108 მეგაპიქსელით რომ გადაიყოთ ყოველჯერზე უნდა გადაიყვანოთ ამ რეჟიმზე. 108 მეგაპიქსელში გადაღება საგრძნობლად უფრო ნელია. ამდენი მეგაპიქსელით გადაღებული ცალი ფოტო 28 მეგაბაიტს იწონის და მათი დაედითებაც წამება და მარადეული ყურება ამ ბრუნავი აიკონის. გარდა ამისა, მე პირადად ჩემს ფოტოებს Google ფოტოში ვინახა უფასო მეხსიერებაზე და გინდა არ გინდა 108 მეგაპიქსელიანი ფოტოები მაინც 16-ზე ჩამოდის. შესაბამისად, სულ ეკარგება აზრი 108 მეგაპიქსელს. Ну, ალბათ ახლა იმას იტყვით, რომ დაკროფვისას არისო ძალიან კარგიო 108 მეგაპიქსელიო, მაგრამ ანუ რა საჭიროა, როდესაც smartphone-ს ისედაც ძალიან მაგარი ზუმი აქვს. პერისკოპული კამერის ხარჯზე smartphone-ი 5 მაგ ოპტიკურ მიახლოებას იძლევა, რაც ანუ ბევრად ჯობს დაკროფვას. ხო, კიდე ზუმს რაც შეეხება, 5 მაგი ოპტიკურის გარდა გვაქვს 100 მაგი ზუმი. პირადად ამას არაფერს ვერჩი, ძალიან მაგარია. მართალია 100 ზედმეტია და ამდენ მიახლოებაზე არაფერი არ ჩანს სამაგიეროდ. 10 და ნუ ჰაჰა 30-ით მუშაობა კიდევ შეიძლება და თან ძალიან გავერთე ამ ხელა ზუმით.
8K ვიდეოს რაც შეეხება, ანუ ეგეც გაურკვეველია ჩემთვის რა საჭიროა მაშინ, როცა სახლში უმრავლესობას 4K ტელევიზორიც კი არ აქვს და 15000 ვარიან 8K ტელევიზორებს ერთეულები ყიდვობენ მხოლოდ. ტელეფონებზე ან YouTube-ზე ძირითადად Full HD ან 4K კონტენტს უყურებთ. მოკლედ, რა ვიცი. Garda amisa, 8K videos rejimshi smartphone 24 FPS-it iqebs. Buzdraobaze ase utsnaurat gamoiqureba da tsutshi 600 megabaitian files agenerirebs. Რა ვიცი. Ანუ რაღაცნაირად მგონია რომ Samsung-ი ვიღაცას რაღაცას უმტკიცებს, თითქოს რაღაც გამოიგონა ან რაიმე ინოვაცია შემოგთავაზა. თავიდან მედი ალაპარაკ და კი არიქა 108 მეგაპიქსელი და 8K ვიდეო, მაგრამ ანუ სუეგარი. რეალურ სამყაროში მაინც არავინ არ იყენებს ამ ყველაფერს და სჯობდა Samsung-ის ინჟინერებს კამერის გამოცდილებაზე ეზრუნათ. აი, თუნდაც საშინელი პრობლემა მაქვს იმასთან, რომ ანუ როდესაც კამერას ვრთავ, რჩება წინა რეჟიმში. ანუ რას გულისხმობ? თქვათ ბოლოს ვიდეო გადავიღე, დავხურე კამერა, ახო კი ფოტოს გადაღება მინდა რაც შეიძლება მალე და არ მინდა გამოტოვა კადრი. ხსნი კამერას და ითვება ვიდეოს რეჟიმი. ანუ ბოლოს რაშიც დავტოვე ის. ზუმზეც მომსვლია ეგეთი რაღაცა. 100 მაგათ ზუმავდი, დავხურე კამერა, მე სურათის გადაღება დამჭირდა და ახლა 2 საათი უნდა ვზუმო უკან. ანუ ყველაზე მაგარი ისაა რომ სეტინგებში ვერსად ვერ ვიპოვე ამ ფუნქციის გამორთვა. ანუ არსად არ არის. არადა, ანუ უნდა ითიშებოდეს წესით და რიგით. iPhone-ზე და Pixel-ზე ამის გაკეთება თუნდაც შეიძლება. სხვა დანარჩენი რომ შევაფასოთ, თავიდან ანუ ავტოფოკუსის საშინელი პრობლემები იყო, მაგრამ რამოდენიმე განახლების მერე გამოსწორდა. ფოტოები კარგი გამოდის სამივე კამერიდან, ვერ ვიტყვი ვარანაირად რომ ცუდია. უბრალოდ მაინც არის ხოლმე ხანდახან Samsung-ის საყვარელი გადანათებები. ხარისხის მხრივ MKBHD-ს უნდა დავეთანხმო ყველანაირად, ანუ ESO-C Ultra-ს კამერა მაგისთვისაც მესამე ადგილზეა როგორც ჩემთვის. ვერ იღებს ისე კარგად როგორც iPhone 13 Pro ან Pixel 4 და ნუ მაგიტომაც არის მესამე ადგილას. კაი, საბოლოოდ როგორ ვაფასებ ამ ტელეფონს და თავარი კითხვა, ღირს თუ არა საერთოდ ESO-C Ultra-ში $1400 ან ჩვენ მაღაზიებში როგორ ღირს 4500 ვარის მიცემა. სიმართლე გითხრათ, smartphone-ის შეფასება ასე ძალიან ცხოვრებაში არ გამჭირვებია. ანუ პრობლემა იმაშია, რომ ამ ხელფაში ძალიან დიდი მოლოდინი მაქვს და ის პატარა დეტალებიც, რაშიც ESO-C Ultra უბრალოდ ობიექტურად ვერ არის საუკეთესო, ძალიან საწყენია ჩემთვის. მაში როცა Galaxy S10 და Note 10 სერიაზე უზომოდ ვიყავი შეყვარებული და ჩემგან დადებითი გამოხმაურება დაიმსახურა, ESO-C Ultra-მ ძალიან გამიცრუა იმედები. Samsung-მა აქ ტოპ ტექნოლოგიები ჩატენა, მაგრამ არიზრუნა საერთო გამოცდილებაზე და თითქოს ნახევრად გამოაცხო ყველაფერი. მართალია, ESO-C და ESO-C Plus-ი არ მქონია განსახილველად, მაგრამ ბევრი ბლოგერის აზრით, სწორედ ეგენიც კი სჯობს ESO-C Ultra-ს ყიდვას. $1400 უბრალოდ ის ტერიტორიაა და საზღვარია, სადაც მომხმარებელი საუკეთესოს უნდა იღებდეს. ESO-C Ultra კი ამ იმედებს ვერ ამართლებს. მოკლედ, დღეისთვის სულ იყო. ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ ხელ ვიდეოს უყურეთ და დიდი იმედი მაქვს მოგეწონათ და ჩვენს YouTube გვერდსაც გამოიწერთ. მე კი ამით დაგემშვიდობებით. დროებით.